Metma gagazeli, da, idan,
Ai romelit să cauciere de patron zviat, ca i hola, i madamia, suința care da viza. Ziad gamsakhudia iqo pirvel tagani gasakvelia Melep Kostavasan ertat rom khma aremagla eklesiis gaksapis man shiomghimis monastershi teli esegi David garetshi qala im monastershi tu eklesiashi udresi tsili miuzis batos ziad gamsakhudia da Melep Kostavas satunebis agordzinebsatis da svadashoris minda gitat mamavrom minda gitat rom rogots kirion meore sakartvelos katolikos patriarki ikna mogluli ესე იდენტურად იყოს სათაშორის გასახუდია ციტირი სათაშორის მოკლული სათაშორის იმიტომ რომ თუკი არაპატიეს კირიონ მეორეს საქართველოს 60 ქულ ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენა ზიად გასახუდეს არაპატიეს კიდევ საქართველოს საქართველოს დაბრუნების აღდგენა იმ ანტიქრისტიანმა ძალებმა იმ ანტიერუნმა ძალებმა რომელიც დღეს საქართველოს აქციებს ბატონებოდა საქართველოს ანადგურებს აქედან გამომდინარე მე მინდა კიდე გითხრები რომ ზიად გასახუდია საწმენესთვის დადო თავი ქრისტეს ის და სოთაშოს თავიდან მან პირველმა
წამოაყენა ასეთი თეზისი, სარწმუნება ისნის ჩვენ სამშობლოსო. Და ეს არის ძველ განსახუთეს და უდიდესი წილი მიუძღვის საქართველოს ეკლესიის წინაშე, უდიდესი წილი მიუძღვის საქართველოს საწუნების აღორძინებაში და ჩვენ მოვითხოვთ, რომ წმინდა სინოდმა ბოლოს და ბოლოს დაისვა საკითხი, რომ წმინდა სინოდმა ზიად განსახუთდა და მერაბ კოსტავა შერაცოს მოწამეებად და წმინდანებად. ერთ ეპიზოდს გავიხსენებდი ბატონებო, იყავ თოში გახდით ერთი 4 წლის წინ, იგი იყო მოძღვარიც, იგი იყო ექსკურსიამ დღურათ არის ბოხიჩკაცის სკოლის მასწავლებელი ისტორიკოსი და ასეთი რამე მოგვიწნე. როცა ბატონი ზვიადი და მერაბი ჭაბუკები იყვნენ 17 წლის, ამ დროს იყავთოს ტერიტორიაზე იდგა რუსის ბატალიონი, რომლებსაც სამიზნეს ჰქონდათ ამხდარი ეკლესია, სახურავი სულ დაცხრილული იყო და ესე იგი ნიშანში ესროდნენ დალავნის აგურს, ვინ გაახმეტავდა და იყო საშინელი განკითხვა. ამოვიდნენ ზვიადი და მერაბი 17-18 წლის ბიჭებიო, მაშინ გზა არ იყო იქ მიყვანილი და ჯერ რა იბრძოლეს ამ 17-18 წლის ბიჭებმა ისეთი რომ ნებართვა მიიღეს, ვირებით ამოიტანეს სახურავი, ჩინგის ამოიყვანეს ხელოსნები, გააკეთეს ხარაჩოები, გადახურეს და დღესაც იმ ტაძარს ზვიადისა და მერაბის სახურავი ჩინგი აყენებს. აი ასეთი იყო ბატონებო, ბატონი ზვიადი და ბატონი მერაბი მაწრულ კაცობიდან იბრძოდნენ საქართველოს ეკლესიისთვის, წმენისათვის და მათი დისიდენტობის ლომის წილი სწორედ მოდიოდა იმაზე, რომ ქართული კულტურის ძეგლები, ეკლესია, მონასტრები ინგრეოდა. 1700 მღვდელი იყო ოციანი წლების დასაწყისში საქართველოში და ბოლოს ბატონი ზვიადი რომ ხელისუფლებაში მოვიდა, ერთ ასეულამდე მღვდელი იყო. ეკლესია, მოქმედი ეკლესიები საქართველოში რამდენი იყო? ძალიან კარგად მოგეხსენებათ. და სწორედ 91 წლიდან იწყება საქართველოში ის აღშენებლობა ეკლესიების, ის სულიერების მავლება, რაც ეს საქართველოში გრძელდება და უფრო უგეთესი სიზმედი აქვს ჩვენ ბატონებს. მეც ვიტყვი რამდენიმე სიტყვა. ახან საუბარია უმთავრესზე, იმაზე რამაც შექმნა, გადაარჩინა და მომავალში კიდევ ბევრჯერ გადაარჩას ქართულ სახელმწიფოში. სარწმუნოებაზეა საუბარი. მინდა გაუწყოთ ქალბატონებო და ბატონებო, ბატონ ზვიად მეუძღვის უდიდესი წვლილი დღევანდელი საქართველოს საჭედ პრობლემების გაძლიერებისა თავის დროზე და როდესაც 70-იანი წლების დასაწყისში საქართველოში იყო უმძიმესი მდგომარეობა, როდესაც საუბარი იყო საპატრიარქოს უწმინდესის და უნეტარესის სტატუსის შენარჩუნებაზე საუბარი და ამ ადგილზე ღირსეული ადამიანის არჩევისა. ბატონმა გიორგიმ ჩემზე კარგად იცის, ის მაშინ სტიქაროსანი იპოდიაკონი ბრძანდებით, არა? რა სიტუაცია იყო და ვინ იყვნენ კარგად. ამარხვა დღეს მე სახელებს არ დავასახელებ, მაგრამ ძალიან დიდი მხარდა ჭერა ბატონმა ზვიადმა სწორედ დღევანდელი ჩვენი პატრიარქის მიმართ უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორეს მიმართ გამოიჩინა. როდესაც საქართველოში ზვინვარებდა საბჭოთა რეჟიმი, დღევანდელი კწანისის პენსიონერი ცეკას მდივანი გახდათ და მისი ხელმძღვანელობით ეკლესიასთან დღევანდელი ფუნქციონერები იდგნენ და იწერდნენ ვინ შედიოდა, ვინ გამოდიოდა და ამით იწერდნენ ქულებს.
ჩვენ ქრისტიანები ვარ და მიმტებლებიათ, მაგრამ არაფერი არ დაგვავიწყდა და კარგად გვახსოვს. ძალიან კარგად. ეს არ ეწინააღმდეგება ჩვენ სარწმუნოებას და იმას, რისთვისაც იბძვიან ჩვენი ეკლესიის მესვეუნი და რისთვისაც მათ შეწირეს თავი და შეწირა თავი ზვიად გამსახურდიან. Da, scuata și ori, mi-am indagit că. Rom s-a cartuloși. Ar copila ar certi didi politicului, mogoate. Romeli s-a ricos, ar copila ca sart monoe bis damcueli. Da, ma ti se ve ustor de bode, politicului mogoate. Rogorț, eris, sulier, sacet probeles. Da, baton ma, Georgim Soeb Zanarom, პრაქტიკულად იმავე მეთოდით განგმირეს ზვიად გამსახურდია როგორც უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი კირიონ მეორე საძაგლიშვილი რომელმაც საქართველოს ავტოკეფალურ ეკლესიას ჩაუდგა სათავეში და აღადგინა საკათალიკოსო საბჭო სხვათა შორის თუ ვინმეს დაავიწყდა გავახცენებ ჩვენი ეკლესიის უმაღლესი ხელმძღვანელი ორგანო ქართული ეკლესიისა. Და ზუსტად ასევე გაუსწორდნენ ჩვენს პრეზიდენტს, მაგრამ ჩვენ ყველანი ქრისტიანები ვართ და როგორც ილია ამბობდა, დღეს თქვი უკვე და გავიმეორებ, ყველაფრის მოკვლა შეიძლება, აზრის კი არაო. მე მეწოდება ის ტყუები, ეს ჩემი სიტყვები არის, რომლებმაც განგმირეს კირიონ მეორე, ზვიად გამსახურდია და ის ჯალათები მეწოდება, რომელთაც ეს ჩაიგდებს. ამიტომ დღეს ჩვენთან არა მარტო საერო მიტინგია, არამედ არ შეიძლება საქართველოში რაიმე საერო ტარდებოდეს, რომელსაც არ ჰქონდეს უდიდესი კავშირი სულიერებასთან, ანუ სარწმუნოებასთან. Და ის იქნება მანამ, სანამ იარსებებს ზვიად გამსახურდია საქართველო. Და ზვიად გამსახურდია საქართველო იარსებებს მანამ, სანამ ჩვენი ციური მფარველი ღვთისმშობელი თავის კალთას გადააფარებს საქართველოს და ჩვენი მეცადინეობით შეძლების დაგვარებს და ღვთის შემწეობით მე მგონი ეს იქნება ყოველთვის. მეგობრებო, აქ სასულე პირებით მოგზადენ მამა იაკო ბაბაში და სხვათა შორის ძალიან ზესტაფორში შეკიდე ზესტამაშ სამხრობ და ძალიან ენგანს მოძრობის წარმოადგენელი ზეგანსახურდიას და მერაფროსთან ინდივანი და მამა და მე ფიქრობ როგორც ბატონ მარცხენებ ძალიან ერი და ბერი გაერთიანებული არის ჩვენი მორწმუნე პრეზიდენტის იბლი. Sfântul mamă e tine, te-am ești fetă, mă gândi. Sfântul tău mami s-a tădat, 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 და ჩემი ერთ-ერთი პასუხი ახომე და ხშირად ვიმეორებ და არ მომწინდება ალბათ ის დაამხეს იმისათვის რაშიდაც არ ცდებოდა ის დაამხეს იმისათვის რომ არ ცდებოდა რაშიდაც არ ცდებოდა სწორედ აი ამისათვის ებრძოდნენ მას და ის არ ცდებოდა ჭეშმარიტ სიყვარულში ქართული ეკლესიის დედა ეკლესიისა არ ცდებოდა თავის ნამდვილ ეროვნულ მოძრაობის თავკაცობაში არ ცდებოდა ერის სიყვარულში და ეს ვერ აიტანა მისმა პერმა და მადლობა ხოლმე რომ ქართველი ერი ეს ღირსი გახდა მისი აქში გადმოსვენებისა კათალიკოს პატრიარქმა ინება სწორედ ბზობა დღეს მოხდა მისი მოგზანება შაბათს ლაზარე შაბათს სიონის ტაძარში მოხდა პანაშვიდის ჩატარება მე მერგოწილად და მართლა არ ველოდებოდი აი სრულიად შემთხვევით მე უფე მომსახურდება იქ ჩამეტარებია პანაშვიდი ღმერთმა აცხონოს მისი უკთავი სული ღმერთმა დალოცოს და ღმერთმა ქართველი ერი ატაროს მისივე სიტყვებით რომ თქვათ დინების საწინააღმდეგო მიმართულებით რამე თუ დინებას როგორც თავად ამბობდა და ეს ტერმინი დამკვიდა დასავლეთში და მთელ პოლიტიკურ სივრცეში დინებას მიყვებიან ტარიფებზებიო და მართლაც ეს არის ქრისტიანული მორალი რომ ადამიანი არ უნდა მიყვეს დორე მდინარეს ამ ქვეყნიურს ამეთუ ის გადაიჭეხება ოდესღაც ოჯოხეთის ოფსკურში და თუ ადამიანი
ენების საწინააღმდეგო წავა ეს უკავშირდება სწორედ ეკლესიის ტერმინს, რომელიც არის როჩვენ ვარ დედა ეკლესიის მებრძოლი ეკლესიის შვილები. მებრძოლია ეკლესია, იმიტომ რომ დღენია და გვებრძით ჩვენ ეშმაკს ბოროტსულს და ეს ბრძოლა არის სისხლისა და ხორცის წინააღმდეგ, არამედ ბოროტი ძალების წინააღმდეგ. ხოლო მოზეიმე ეკლესიის წევრები გავხვდებით მაშინ, თუკი ჩვენ ღირსეულად ვიცხოვრეთ ამ ქვეყანაზე, როგორც ბატონმა ზვიადმა ისხოვა და ამით დაასრულა თავის მოღვაწეობა ამ ქვეყნიური, თუმცა ის აგრძელებს არაზიურ ცხოვრებას სასუფეველში. ჩვენთან არ ზმენ. მეგობრებო, აქ სანდებიან უპირესპირეს ამინდა საზოგადოებას ვაჩნო, რომ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, ჩვენმაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მისი ხელმძღვანელი დეპუტატები, თავმჯდომარე გერმანიის საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ალექსანდრე და ბატონი გურამაკაძე დეპუტატების წევრი, აქ არის პოლიტიკური გეთემან ბარი მაგიდის წარმომადგენლები, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, აქ მოვიდნენ თეთრგიობის წინა გიობის ნაბადიათ სადროშო, აქ მოვიდნენ კიდაგერ ხედა ვეტერანებს, სადაშორის მამულიშვილის ბატონებს ჩემო და ძალიან სასიამოვნო, რომ თუკი ზიად გამსახურდიას წინაშე ერთად გავერთიანდებით, მეტყვიობ ჩვენ თუ გავერთიანდებით პრეზიდენტის წინაშე, ეს ნამდვილი პრეზიდენტი გახდა და ერთ-ერთი პრეზიდენტი, არც შევანაძე ყოფილა პრეზიდენტი, არც სააკაშვილი, მეტად დაგვიფაროს. ესენი თვითმარქვია და აი ბატონი პრეზიდენტის ხედა აგერავს ბატონი ჩემო და მეთმა ინებეს რომ ამ კაცის იგლი ამ დიდი პიროვნების იგლი გავერთიანდეთ და საქართველოს მომავალი ნახოთ. თუ არ გავერთიანდებით ამ კაცის იგლი საქართველოს მომავალი არ უწერია და სულ სააკაშვილები და შევანაძეები და ასეთი უბედური ხალხი გვეყოლება ჩვენ ამ თეჩეს მამუში და ჩვენს სამშობლოში და მადლობა სასულიერო პირებს ბატონო ჩემო რომელიც შემოგვიერთეთ და განწყობაზე არიან რომელიც ეს დაბადების დღეა სადაშორის და 72 წელი შეუსრულდება სადაშორის დღეა გამსახურდიას თუმცა ვერ აგმანწყვიამ ის გაგმირა მამო მოდოთომე ემიდა ევრი ხალხი შემოგვემატა და კაი, ძაინს ბატონებულა, ძაინს. ემინდა 31 მარტის მნიშვნელობაზე ვილაპარაკ. ვის და ვინ ვის და სასულიერო პირებს ყველაზე კარგად მოეხსენებათ, რომ საბჭოთა რეჟიმი კომუნისტური სისტემა იყო, ანტირელიგიური, სატანისეული მოძრაობა. საბჭოთა კავშირში არჩევნები ტარდებოდა, იყო ერთადერთი პარტია კომუნისტური პარტია. ყველა კომუნისტურ ქვეყანაში ასე სრულდებოდა და ამიტომ მათი დამარცხება თეორიულადაც კი შეუძლებელი გახდა. 90 წლის 19 აგვისტოს ზვიად გამსახურდია და 10,000-ობით ქართველმა ხალხმა ქუჩაში მდგარმა აიძურა კომუნისტური საქართველოს მაშინდელი უმაღლესი საბჭო მიეღოთ მრავალპარტიული არჩევნების შესახებ კანონი. აი იმ დღეს საბჭოთა და ბოროტების იმპერიას არსებობის საფუძველი გამოეცალა. რამე თუ პირველ არჩევნებში თუ არა, მეორე, მესამე არჩევნებში უნდა დამარცხებულიყვნენ კომუნისტები. პირველსავე არჩევნებმა აჩვენა, რომ კომუნისტები დამარცხდნენ სამარცხვინოდ და გამოიმარჯვა ეროვნულმა მოძრაობამ. 1991 წლის 31 მარტი გახდათ გამაერთიანებელი ამ საქართველოს გამოუკიდებლობისა. ზვიად გამსახურდიას თავისუფლად შეეძლო ჩაედარებია რეფერენდუმი ასეთი კითხვით: თანახმა ხარ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის, და მიიღებდა იგივე შედეგს, რაც მან მიიღო. მაგრამ მან წამოაყენა ასეთი შეკითხვა რეფერენდუმის დროს: თანახმა ხარ თუ არა აღდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. და ამით მან საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მემკვიდრეობა გადმოიბარა, ის ტერიტორიები, ის საქვეყნო რესურსები, ის საშინაო და საგარეო მდგომარეობა და აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოს მოსახლეობისა, სხვათა შორის აფხაზეთის მოსახლეობის 9-ზე მეტი, 50%-ზე მეტი ერთადერთი გუდაუთაში არ ჩატარებულა ეგ რეფერენდუმი. დანარჩენი სრულიად აფხაზეთში ჩატარდა. სამაცაბლოს მოსახლეობა, აზერბაიჯანული მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, ასევე სომეხი მოსახლეობის, რუსების, უკრაინელების და ქართველების თავისთავად. ესე იგი,
31-ის 31 მარტის რეფერენდუმი გახლდათ, სრულია საქართველოს ნება, ნების გამოხატულება საქართველოს დამოუკიდებლობისადმი. Და დიახაც 31 მარტის რეფერენდუმი გახდა საფუძველი გაერთიანებული ერების ორგანიზაციისთვის იმისა, რომ საქართველო მიეღოთ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში და არა ვიღაცა თვითმარკვია დეგენერატის ქადილი, რომ მე მივიღე მივაღებია საქართველო გაეროშიო. ძალიან კარგად განმარტა გაეროს წარმომადგენლებმა, რომ არავითარი სხვა მიზეზები ამისი არ ყოფილა. 31 მარტს, ბატონებო, ასე ვთქვათ, დამგვალდა ეს ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და დამარცხდა კომუნისტური ტოტალიტარული იმპერია, იმით რომ საქართველო რეფერენდუმი რო ჩაატარა, დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მას მიბაძეს სხვა რესპუბლიკებმა. ანუ 31 მარტს დაიბადა ახალი საქართველო და დაიბადა ახალი მსოფლიო კომუნისტური დიქტატურის გარეშე. აი ამიტომ არის ბატონ ზვიადგამსახურდიას საქმიანობა ასეთი დიდი. ის გახლავთ არა საქართველოს ღირსეულიშვილი, ის გახლავთ მსოფლიოს ღირსეულიშვილი, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ მსოფლიოს დაავიწყდა ის დიდი კრიზისები, როცა მსოფლიო განადგურების წინაშე იდგა, როცა საბჭოთა იმპერიამ კუბაში ჩაეტანა რაკეტები და ამერიკას ცვლის წინ დაუდო, როცა არაბეთში ბრეჟნევის და ხრუშოვის ნებაზე იყო ომის დაწყება, არაბეთის კრიზისი და ასეთი 3-4 სიტუაცია გახდა, თუმცა მსოფლიო ატომური კატასტროფის წინაშე დადგა. ყველაფერი ამისაგან ისნა, ბატონმა ზვიადგამსახურდიამ საქართველომ და სწორედ უმადურმა საერთაშორისო სიონისტურმა ძალებმა ამით გადაუხადეს ზვიადგამსახურდია სამაგიერო მოგხსენებათ, რომ საბჭოთა კავშირი თავის დროზე სიონისტების მიერ იქნა შექმნილი. Შოს არ არის ძო ბატონებო, როცა ქართული ეკლესიაც წმინდანად შერაცხავს ბატონ ზვიადს, ბატონ ბერართან ერთად და მსოფლიოს კერძმორების ისი დიდი ღვაწლის წინაშე. ახლა უკვე იღებენ ფილმს ბატონ ზვიადგამსახურდიაზე საზღვარგარეთ საქართველოში და როგორც მოვარდილ მეცეს ვერაფერი ვერ შეაჩერებს, ისე ვერ შეაჩერებს ბატონ ზვიადის დიდები ცვლას, ისი სულის ზესვლას საქართველოში და მსოფლიოში. ბატონებო, ბატონი გასოფელიანი აფხაზეთიდან გახდა დეპუტატი ბიზნეს საბჭოში. მე მინდა მოგესალმო ჩემო ძვირფასებო და მე მინდა გავიხსენო ის 31 მარტი, რომელიც აფხაზეთში ძალიან ამაღელვებელი და ძალიან ბრწყინვალე დღე იყო. მე ვიყავი მაჟორიტარი დეპუტატი ოჩამჩირის რაიონიდან და თვარჩელის მაცხოვრებლებმა და რა თქმა უნდა ოჩამჩირელმა ქართველებმა საოცარი ერთიანობა და საოცარი თანადგომა იმ იდეის მიმართ, რასაც საქართველოს იმ პერიოდში მომავალი დამოუკიდებლობის გამოცხადება ხშია. აი ეს გამჟღავნდა იმ დღეს. მე თქვენ წარმოედგინეთ, 16,000 ადამიანი გამოვიდა თვარჩელის ზონიდან. მოდიოდა და მოდიოდა ხალხი ტყეებით, ბილიკებით, საკაცეებით გამოყავდათ იმისათვის, რომ საქართველოს თავისუფლებისათვის ხმა მიეცათ. და ეს ყველაფერი საოცრად დიდი და საოცრად ამაღელვებელი იყო. სიმართლე გითხრათ, მე რომ შემომთავაზონ, თუნდაც იმ ერთ დღეში გავცვლიდი ჩემს სიცოცხლეს. ძალიან გულწრფელია ვარ და მე მინდა მადლობა უთხრა დიდი ზვიად გამსახურდია სულს, რამე თუ ის იყო სულის ჩამდები და ყველაფრის თავის სიცოცხლის გამღები აი იმ ერთი დიდი დღისათვის, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის მიღების აქტი ჰქვია და რასაც საქართველოს თავისუფლების გამოცხადება ჰქვია. დღეს მე და ჩემი მეგობრები მოვედით აქ, მოვედით იმისათვის, რომ პატივი მივაგოთ მის დიდებულ სულს და პატივი მივაგოთ იმ დღესასწაულს, რასაც 20 წლის თავი ჰქვია საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმისა. და გვინდა ვთქვათ, მე და ჩემი მეგობრები, ისევე როგორც თქვენ თითოეული თქვენთაგანი, არ ვაპირებთ გავჩერდეთ, ვიდრე პირში სული გვიდგას, ვაპირებთ ვიბრძოლოთ ბოლომდე. რამე თუ საქართველოს დამოუკიდებლობა და საქართველოს თავისუფლება ეს შეუვალია, ამ იდეას ნურავინ ნუ შეეხება. დამერწმუნეთ, ვიდრე ერთი ქართველს, თუნდაც ერთ ქართველს პირში სული უდგას, ჩვენ არ გავჩერდებით და არ მოვისვენ.
და მივიყვანთ ამ ბრძოლას ბოლომდე. დიდი მადლობა. Შეიძლება თავი შეგაწყინეთ. დიდი მადლობა. ღმერთმა გაგვაძლიეროს. ღმერთმა წინ წაგვიყვანოს იმ ბრძოლაში, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლებისათვის ბრძოლა ხდიეთ. მადლობა. მეგობრებო, სიტუთ მაგმაკა პოეტი ნატი ასაჯანაშვილი. მოგესალმებით, შემოკარგებო. ჩემთვის ძალიან მძიმე დღეა ხოლმე ეს დღე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა ჩნდება, მაგრამ პასუხი არასდროს არ არის. და ამ უბედურების მომსწრენი ხო და მონაწილენი ყოველ წელს ვარ თითეული ჩვენგანი. ძალიან მიჭირს იმ დღის გახსენება, როდესაც იყო 31 მარტი, რეფერენდუმის დღე. იმ წელს დაემთხვა აღდგომის დღესასწაული სხვათა შორის და ბატონზვიად გამსახურდია მე ვნახე სვეტიცხოველში. ჩვენ ახალგაზრდების დიდი გუნდი ვიყავით ჩასული ლიტანიობაზე და აი ესე მივდიოდით და ვულოცავდით. მე მას აღარ დავიწყებ ბოყოლას, რომ მე მირანგულავსა ჯანიშვილი შვილი ვარ და ისედაც მქონდა შეხება ბატონზვიადთან. მიულოცეთ იმ დღევანდელი დღე, დაბადების დღეც და აი მახსოვს მისი გაბწყინებული სახე, როგორი ბედნიერი იყო და როგორი დიადი ეს ადამიანი. აი რაც მოხდა და როგორც მოხდა და რაც ხდება დღესაც, ხო? ძალიან გთხოვთ რა. აი ბატონი ზვიადის საფლავთან გთხოვთ ყველას. ჩავიხედოთ ჩვენს გონებაში, ჩვენს გულში. ავწონოთ და დავწონოთ, სად არის სიმართლე და როგორ უნდა ვიმოქმედოთ რა. ღმერთმა მოგცეთ გონი გონიერი და გული გონიერი. და მე მინდა ლექსით, რა თქმა უნდა, ხა პოეტი როცა გამოდის ლექსით უნდა გამოვიდეს და თქვას ეს ლექსი და მე ისევ და ისევ ბატონი ზვიადის შეხვედრას ელცინთან ყაზბეგში მოხდა ეს. Ну ჩვენ მართალია ხა თბილისელი მოხევა, მაგრამ ძალიან მოხევა რეგიცოდეთ, ამიტომ მოხეურად გეტყვით ლექსს. ჩამოიმუხლე სიკვდილო. რაღაც გასმინო წამლადა. არ უშიშობ შენთან შეყრასა, სიცოცხლე მიყვარს. არადა. რად გაგიბედო აუგი, თუ ვერ გიმღერდე ქებითა? ამდენ ჯანყსა და შფოთვაში ცხოვრებამ განვლორ ქენითა. ჩემი სიცოცხლის ზარდახშა სავსე ფიქრით და კალმითა, სას შვიდ ფერს უკაშკაშებდეს, მიწას თავს ხრიდეს კრძალვითა. გზა და მილოცე სიკვდილო, სასმის შეგივსებ თავადა, გამიძეხ ჯიქურმოტყვები, არც რომი გულო მწყრალადა. აფერუმ შენ საშვებასა, ცდასა და მოთმინებასა, თუმცაღა შენი სტუმრობით ვის არ დამართებ ბნედასა. რას მე მართლები იღბალო, ჭკუას შავცდები, კპირდები, უკვე რამდენჯერ არახარ ერთხელ აღარც მე ვიქნები. ჩამოიმუხლე სიკვდილო, სიცოცხლე მიყვარს. არადა.
mama s-a dat de s-a dat videa, s-a susținut de mara, bizga ugoni, pieguni, sandi, amin. O la zbida, o să ne dau ce bizga le ce, cu palop, ce suntem, dacă vii finanțat, o dată ce întagan, meu, pe ușe, mi de, un jolu e bani ce, ni zbida, o moi, hidem, da gan, cu nen, nu e bani ce, ni s-a fel, ni s-a fel, ni s-a fel, cu palop, ce bizga le, nu palop, ce bizga le, nu palop, ce bizga le, ideva mama s-a dat de s-a dat videa, s-a susținut de mara, bizga ugoni, pieguni, sandi, amin. Mama, ochelo, romeli harta tashina, zvinda i parsacher nishemi, moed visupe vasheni, igalne vasheni, vitarca tashina, egreca kvepa nasa, arsobisa momet chwendes tamomiteven chwentanana debni chweni vitarsa chwermi uteven tanama devta machwenka danushe migwane chwendarsa zelsa aramen misne chwenbo Ce zic vorba ta vedecit? Da, monata dam, cheval ta, brzoli svelzet, momsklar ta dam, oni sag mrci sa,
საქართველოს პირველი პრეზიდენტის აზვიადისი. Rata șemnes mas povelnișe sodebani, nepsitni da unevlieti. Upaloșe izbale, upaloșe izbale, upaloșe izbale. Rata upalman, hmeret man cuenman, Date sos sulimisi, sadaca martalni cani svenebe. Upaloše izvalen, upaloše izvalen, upaloše izvalen. Spalovah mrati sada, sasupe velicata, Da mi tebe baco dva tamata, Hriste smjeru da vi sa me upisada, Smrti sa čeni sa gan matvi svit povod, Ubli sa mi mate bilo co. Mogo Madalenu upalo, upalo še Sirkov maskeli gana kavda eš magi datu necore vai zopr samovan če čenu palo kamu sve nesto monata šensa sakat los pirveli prezidenca zujaca Algisa, Napisa, Algisa, Antoajnova sa Algisa kam sve nebe sam sada igi adar samo vam tuhare bada su pada hoveli ve ico odvani amis mebni sakmi cid bida mogu ne bitni vitarca sahi jer bada kasi pojma hmet pan še undve tam je tu ara ars kaci ovali skonde da ara sodus tam je čen polo harucko povlisa gan sodica da simartle šeni simartli jer savugno da idba šeni češmari Rame tu, șef a dat gomada, score pe dacă sunt neva, sunt sami soale bulisa, molisa, pisa, mirul la taxul le bulisa, s-a cat fost primele prezidenti sa zuia di sa Cristie, că mertul da șen, da lideva sa volen, care da usa va moit mami ce ni da colat vinit, s-a hierit da scover sunt copelit zuli ce ni tur, azi da mara vista o cunite, o cunisa mă de. Amin. Zmida tatana, da nu sunt Cristie, va mertul. Sul samoni sami se sheni sa sa sada igi aras chirim tu khareva ara ura arsa sultva ara med si kharuli da tskhoreba igi da usorule Sahel ita oblica ta uzbide so da une dare some u peo go akurut khe. Romelis khort da mtarta avdu mars kristeman cheshmanit man gmertman chuenman meokhebita produktan isadelisa tuisa ita tsdierebita tskhovs qopelisa patius da jvalisa ita da tsmilisa ilia martisa ta da tsmilisa adelisa chuenisa motsiku ta tsorisa nino khartvet da gamatlebelisa ita tsmilisa tuisa motsamisa savkvet mopelisa zeva shemosilisa georgisa ita da ovta tuisa ta shegvitsvalnes da gvatskhovnes chuen Vitarta sahieras da kasnopare. Amin. Sandra sa china da zineva sa saugono gansoneva ima de upalo. Sur samono sa šensa, zviat sa da miec ma saugono vseneva. Saugono diva vseneva. Amisi. Saugono diva vseneva. Solo mar mis man dai in vidro sperada Solo mar mis man che tim tashina gani suemo
სამარ მისმარ დაიმკვიდროს ქვეყანამ. სურნი და სურნი მართალთანი შენ გაქებელ მუხალო. გუნდნი და გუნდნი ანგელოსთანი შენ გაქებელ მუხალო. Ბატონებო და მეგობრებო, არ შეიძლება დღეს ეთოს თქვა ცოდნე გასახულიაზე. დღეს აქ არის მასმედიის წარმომადგენლები, სასულიერო პირები, საზოგადოების წარმომადგენლები და სხვა პირები კიდევ, ასე ვთქვათ. ნაოდენ უბედურება ეს, რომ დღევანდელ საქართველოში ცოდნე გასახული არის პოლიტიკური პატიმარი. ცოდნე სინდის პატიმარი გასაკვირველია. ცოდნე გასახული არის კანონო პატიმარი და ზიადის ყველაზე საყვარელი შვილი, თუ ასე ვთქვათ. მოგესწრებათ, რომ პრეზიდენტმა მას ლექსიც კი უწუნა ზიადგან ცოდნე გამსახურდიას და იციხეშია. ჩვენ ყველაფერი გვაპატიოს ბატონმა ზიადი, რომ ცოდნე გამსახურდა ვერ ვისენით ამ რეჟიმისაგან. ეს ამჟამად იმყოფება შევანაძე სააკაშვილის გულაგებში. უკანონოდ, უსამართლოდ, კიდევ ხუთი წელი მიუსაჯა ამ სამართლის სასამართლომ და კიდევ არის კიდევ ამ მომავალში კიდევ ეგეჭდებოდა ჯაშვებაზე იქნება კიდევ ახალი სასამართლო. ესე იგი სააკაშვილს უნდა რომ ეს კაცი ცოდნე გამსახურდია. ესე იგი 30 წელიწადი მისცეს რა. ამიტომ ჩვენ საზოგადოებას ვწევს ყველას სასულიერო პირებს საზოგადოებას რომ მოვითხოვოთ რომ სიცხვილი ან დევანი საქართველოში ზვიადის ღირსეული შვილი ციხეში იჩნევს. რისთვის რომ არ მიეკიდა სააკაშვილის რეჟიმს. რისთვის რომ არ გაიკიდა რომ ზიად გასახუდიას ნაში გან ესე იგი გადააჩინა იმ კაცმა გადააჩინა და ჩამოიყვანა თბილისში და იქ დღეს აქ რომ არის ზიად გასახუდიას ნაში ის დიდი დასახურება არის ამიტომ მეგობრებო მოვითხოვოთ რომ აი აქ დღეს 21 მარტს ზიადის დაბადების დღეს მოვითხოვოთ ერთმანეთს რომ ის უნდა განთავისუფლოს უპირობოდ და გასახუდიას საპოლიტიკოდ ბატონებო და ამიტომ ჩვენ გვაპატიოს ბატონებო ზიადი რომ ვერ დაიცავით ცოტა გასახურდა აი ვერ დაიცავით აი აქ მე ვხედავ ყოფილი პოლიტიკოსებს რომელიც შანდის გულაგებში ძე სადაშორის აგი რამოდენმე კაც ხედავ ხო და ესე იგი მე ვიცი რომ რასაშენელება უკანონო პატიმრობა და პოლიტიკოსებმა ამ ქვეყანაში და ამიტომ ყველაფერი გავაკეთოთ რომ ესე იგი ცოტა გასახურდა გავანთავისოთ მეგობრებო და გამოვსადოთ ამ ეშმაკეულებს ამინ ეშმაკეულებს გამოვსადოთ მეგობრებო რა ბატონ ბესანი მიქავას თქო ეს ფრანს ბატონ ბესანი გამარჯვებით ქართველებო ქრისტესთვის და ზვიადისთვის. პირველეს ყოვლისა მე მინდა დიდი მადლობა შევწირო მამაოებს, მოძღვრებს, რომლებიც აქ ამომზადდნენ და თავიანთ ტიკეტის სიტყვა თქვეს. ბატონ ზვიად გამსახურდიას მიმართ. ახლა ბევრს თქვენთანაც გაგიკვირდებათ, რა არის აქ გასაკვირი. ეს ხო ბუნებრივი მოვლენაა, რომ საქართველოს პირველ პრეზიდენტს, ჭეშმარიტ მართლმადებელ ადამიანს, საქართველოს ეკლესიის მოძღვრები მიაგებდნენ პატივს. მაგრამ საქართველოში საუბედუროდ როგორც საერო პირებს, ისე სასულიერო პირებს და სრულიად საქართველოს უდგას ძალიან ძიმე დღე. არ შეიძლება აქ არ თქვა ამ თემასთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვა. საქართველოს ეკლესიის ზოგიერთი ვაი წარმომადგენელი ჭყალებში სასულიერო პირები ინტერნეტიდან დაწყებული პრესის საშუალებით გამსახურდიების ოჯახის გინებისმეც არაფერს არ აკეთებდა. ამასთან დაკავშირებით მგვანმა მაგიდამ გააკეთა საგანგებო განცხადება და მიმართა საპატრიარქოს და რომ საპატრიარქოს გამოეხატა მისი დამოკიდებულება ამ საქმის მიმართ. ჯერჯერობით პასუხი არ ჩანს. არიან ხალხი, ვინც ზვიად გამსახურდიას, კონსტანტინე გამსახურდიას უწოდებენ მწვალებლებს და სხვა ისეთ ეპითეტებს, რაც მათივე მამების სახელია, მათივე მამის ედუარდ შევარდნაძის სახელია და მათივე მამის მიშა სააკაშვილის სახელია. ამიტომ არის დღევანდელი დღე ჩემთვის, ვთქვათ, სასიამოვნო და
საციხარულო იმ გაგებით რომ დღეს აქ საქართველოს ეკლესიის მოწვრებმა თავისი ჭეშმარიტი პოზიცია დააფიქსირეს. ეს არ მოხდა შარშან საუბედუროდ, არ მოხდა შარშან წინ. Ara, მე ვიძახი ოპოზიცია, რასაც ნიშნავს, აი ეს არ დაფიქსირებული. Იმიტომ რომ მრევლისთვის და საქართველოს მოსახლეობისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც მოძღვარი ამბობს. Იმიტომ რომ ქართველებისთვის იმდენად დიდია საწმნოება და იმდენად დიდია საწმნოების მსახური ადამიანების მიმართ პატივისცემა, რომ ზოგჯერ ბრმათაც კი უჯერებენ ზოგიერთ ისეთ ადამიანებს. Იქამდეც კი მიდის ზოგიერთი მოძღვარი, რომ ამის მეც არაფერს არ აკეთებს გამსახურდიების, გინების და ლანძღვის მეც. ეს სამარცხვინოა. ალბათ, უბრიანი არ იქნება, ალბათ ეს თვითონ შიგნით ეკლესიაშივე მოხდეს მათი მხილება, მე პირადად მათთვის ხელი არ დამიკლია და მე მათ უწედე ქართველთ მოძულე მღვდლები. Pirdapir, sahel armida, meag dava sahel, tuca arzim sahel zgaurbiva. Ne imate sahel, mi da sahel deba, da itkneba, vin cebrdvis, sahartvelos, kartvelos. Dresu pe es halhi, sau bedurot, alepsi, sau bedurot, ukwe mat, șei moses, asem tkvat, simartlis forma, da igive halhi, vin zviat gam sahurtias, da zgaurbiva, da Constantin gam sahurtias. Ის ხალხი დღეს უკვე გამოდის და ეროვნული ნიშნით, ეროვნული დროშით. Როდესაც მათ ამის ხსენებაც კი არ უნდოდა, ამის თქმაც კი არ უნდოდა. დღეს თქვენ იცით ალბათ ყოველ დროს, ყოველ ჟამს ბოროტება იძენდა თავის სხვადასხვა ნიშს, სხვადასხვა ფორმას. Თუ დავაკვირდები ჩვენ ზვიად გამსახურდიას მიერ შეყვარებულ წმინდა გიორგს, რომელიც ზვიად გამსახურდია ყოველთვის ამბობდა და ასე მოძღვრავდა ქართველებს, რომ ჩვენ წმინდა გიორგის მეშვეობით, წმინდა გიორგის ძალით უნდა ვძლიოთ კოსმიურ ბოროტებას, კოსმიურ სიცრუეს და კოსმიურ მტერს. ეს ბოროტება სამყაროს ევლინებოდა ზოგჯერ სხვადასხვა სახით, სხვადასხვა ფორმით. Ეს იყო წითელი ეშმაკების სახით, ეს იყო ლომის სახით, რომლებიც ჟლეტდნენ და ჭამდნენ ქრისტიანეს პირდაპირი გაგებით, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. დღეს უკვე საქართველოში დადგა სულ სხვა ჟამი და არა მარტო საქართველოში. Რამე თუ ამან მოიტანა დღეს ამ თემა, მე მინდა ორი-ორი სიტყვა ამ თემასთან დაკავშირებითაც გითხრა. დღეს სოფლიოში მძინარებს სიცრუის სული, ზაკვრების სული. Და ამ სულს სიმბოლურად ქვია მელა. ეს გამოიხატება ყველა ასპექტში. დაწყებული, თქვენ იცით ალბათ, უცხოეთის საინფორმაციო საშუალების სახელწოდება არის Fox News-ი, მელას საინფორმაციო წყაროები. ასევე არსებობს თენჩი ფენქცერის Fox, რომელიც არის მელას მეოცე საუკუნის მელას ტელევიზია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ასევე იგივე ხალხმა, ვინც ებრძოდა ეკლესიას, ვინც ებრძოდა ქრისტიანობას, ბევრმა მათგანმა ყალებში დაიწყეს ეკლესიის თავის შეფარება და მონაზვნად აღკვეცა და ბერად აღკვეცა. Რაც არის სავალალო ამის წინათ ერთ-ერთი ყალებში მოძღვრის ქადაგებას ერთ-ერთი მონაზვნის კომენტარი იყო: ეს ადამიანი კი არა, ეს ანგელოზია. ეს მითქეს სანამდე კადნიერდებიან და სანამდე მიდის მათი მზაკვრობა და მწვალებლობა, რომ ადამიანს ისინი ანგელოზ ეძახიან. ეს ის ხალხია, ეს ის იმას იმ ხალხს ეძახიან ანგელოზ, ვინც ებრძვის საქართველოს ეკლესიას, ვინც ებრძვის მართლმადიდებლობას, ჭეშმარიტ ქრისტიანობას. ამიტომ ჩემო კარგებო, დღეს ისე არასოდეს ქართველ ხალხს და ჭეშმარიტ მართლმადიდებლებს ეგების სიბრძნის მოხმობა და ხილად ყოფნის გამომიძების და რამე თუ მოძრაობაში გადასასწრებს წვინავს ის ყველაფერი ოქრო არ არის. მოქმედებით დაუდო დასაბამი ქართული თავისუფლებისათვის ბრძოლის მოძრაობას.
ამ გიორგის უბილიანი რომ საზოგადოებრივი მოძრაობა წმინდა გიორგის სადროშოს თავმჯდომარეობა უზენაეს საბჭოს დებს ტვინიერ საქმეთა გარეშე მკვდარას ჩვენ თითეულ მათგანს ვინც არის ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი ჩვენ მათ ვნახავთ მათივე საქმეების მიმართ მათივე საქციელის მიმართ ის ვინც უწოდებს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს პირდაპირ რო ვთქვა საოკუპაციო ადმინისტრაციას ხელისუფლებას ის არის ანტიქრისტიანული ძალების მსახური ჩვენ გვახსოვს როგორ უწოდებდნენ მიშა სააკაშვილს დავით აღმაშენებელს წყალებში სამდელო პირნი სამდელო პირ შეფარული ადამიანები ეს უფრო დიდი ბოროტება ადამიანებო ვიდრე სიგუას მიერ ნასროლი ბომბები დათყვია იმიტომ რომ ის აშკარად ჩანს ვინც არის და რასაც აკეთებს და ის ქართველ ხალხს არ მიუღია ამიტომ ქართველებო კიდევ ერთხელ მე გილოცავ დღევანდელ დღეს როგორც ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს რეფერენდუმის დღეს რომელმაც ამხილა ის ბოროტ მსახურები ვინც ამ დღეს უარყოფს ვინც ამ თარიღს უარყოფს ის თავისთავად მსახური არის ანტიქრისტეს მიმდევარი ხელისუფლებისა დღეს იქამდე წკი მიდიან რომ მამა პაისაც კი უარყოფენ ხალხო მამა პაისი ვინ არის იმიტომ რომ მათ არ სურთ არ მოსწონთ როდესაც ხელისუფლება იღებს ეგრეთ წოდებულ პასპორტებს ჩიპებს და იმ საზიზღობებს რაც მოდის ანტიქრისტიანული სახელმწიფოდან და რომელიც ხთაც მიდის დაბეჭდვა და რომელიც ხათაშორის აუცილებელია ითქვას დღეს უკან თემსოფლიოს უკადის დაქცევი ის რაც ხდება ახლო აღმოსავლეთში ის რაც ხდება ეგვიპტეში და საერთოდ თემსოფლიოში და რაც მოხდა სერბეთში ეს ყველაფერი არის იმ ძალის მიერ იმ ხალხის მიერ დაგეგმილი ვინც ჟეზინს ეტრფის გაუმარჯოს დამოუკიდებელ მართლმადიდებულ ქრისტიანულ ზვიადისა და მერაბის საქართველოს გაუმარჯოს მადლობ ყურადღებისთვის მეგობრებო სიტყვით მოგმართავთ აფხაზეთის უზენაეს საბჭოს დეპუტატი წმინდა გიორგის სადროშოს ეთედი ხელმძღვანელი ბატონ იაკაკი გასიანი და შემდეგ საქართველოს ნამდვილი და გენერალური პროკურორი ბატონ ვაჟა ბაგირი შემდეგ თავსა შეგაცხელ შემოგობრებო გასული საუკუნის 80-იანი წლების ბოლოდან ხირაც წებოდი ბატონ ზვიად გამსახურდიას ბატონ მერაბ კოსტავას და იმ დროიდან უკვე დაიწყო ჩვენი მონაწილეობა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში და ეს მოძრაობა თავისთავად უკვე აფხაზეთის მთავრს გადაედო აქ აფხაზეთელების სარიან მერაბმა და ზვიადმა აი დიდი სულიერი ყოცონი ეროვნული ყოცონი და საქართველოში და იგი დღემდე მოდის ჩაუკრობელა ზვიადი როგორც მეცნიერი როგორც პოლიტიკოსი როგორც სახელმწიფო მოღვაწე საზოგადო მოღვაწე გამორჩეული იყო თავისი დიდი ინტელექტით. რას საკითხებზეც არ უნდა გესაუბრა ბატონ ზვიადთან, არ არსებობდა რომ მას ამომწურავი პასუხი არ გაეცა თავისი არაჩვეულებრივი კინისებური ლოგიკა. ეს უკან ყველამ კარგად იცი. ამიტომ და კიდევ ის ფასდაუდებელი ღვაწლი რომელიც მან საქართველოს ისტორიის წინაშე გასწია. ვერასოდეს საქართველოს ისტორიიდან ამ ღვაწლს ვერავინ ვერ ამოშენებს. ეს არის ისტორიის კუთვნილება. მაშას ადამიანს ზვიად გამსახურდია არის ისტორიის კუთვნილება. ქართველი ერის საამაყო ისტორიის კუთვნილება. ერთ-ერთ უდიდეს მოღვაწეთაგან საქართველოს ისტორიისა შერჩევა ბატონი ზვიად გამსახურდია. ამიტომ დღეს ჩვენ კიდევ მის ნაყალებს ვიყვებით, მის ეროვნულ იდეებს, იდეების აღორძინებას ვთვლობ,
aici turgat Sfinta Gheorghi Sadroșo, romelis ჩვენ gasul țeas dava puznes, rusta daris zviadi sidev ze aghorcinebu. Es aris eronu martmadideblu gzaze mimovali kavshiri sazogadoebrivi kavshiri. Ai ase gvasazdoeb zviad gamsakhudias idebi ase gvasazdoeben verapostavas idebi. Damgzit vivli. Მეგობრებო, არ ჩავიმუხლოთ. ქართველი ერის მოდრეკა არ იქნება. გამორიცხულია, როგორც ძიად გამსახურდია ბრძანებდა დაგერ ვას კი წარწერა. ქართველი ერი აღდგება. ეს არის გარდაუვალი. გარდაუვალია. აღზე რომ გულიანად, შინაგანად, სულიერად მკისედ იყავიცა ჩვენი ეროვნული იდეალები, ჩვენი მართლმადიდებლური იდეალები. გაიმარჯვა. გისურვებ, წარმატება, სიმაგრე, სიმკვლევე, ჯანმრთელობა. ბატონი მაჟა ბაგერიას ხო? მე აღშეიძლება ხა აქ ბაბაკიეს გორიოდე სიკვდილს არ შევეხო აქ დიდებულ თარიღს. დღეს არის 31 მარტი და ორი შესანიშნავი თარიღია საქართველოს დამოუკიდებლობა და ბატონის ვიადის დაბადების დღე. ნუ ხა რავის სხვა რა უნდა იყოს? ხა უნდა ვთქვა რომ სანამ აქ მოვიდოდი, გუშინ გამომიგზავნეს ოსაწვევი და მივედი ერთ-ერთ შეკრებაზე, სადაც მითხრეს, რომ აღინიშნებაო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. Ну, ესე იგი, მთელი ეს ნაგავი რაც იყო იმ ქუჩის დროს, ყველა იქია, ხა? ხო, ну, ერთი გამოსვლელი გამოვიდა, რაღაც არა, ირაპარაკა, რაღაც ისე დაადიდებული იყო, ну, თვითონაც თლად ქუჩისტი არ იყო, მაგრამ მოკუთჩისტო ელემენტი იყო. ერე კითხვა დაუსვიე. ხა აი ახლა დღეს საქართველოში რა სიტუაციაა, რომ ქართველები მილიონახევარი ერთი რუსეთშია 50000 იქაის ან ჩაბოთვალა და ვისი ბრალია მეთქი? ერთი კითხვა მაქვს. შა მე ვისი ბრალი? აი აქ ვინ ზიხართ მეთქი? ეხლა ხო კაცურად გეხვეწებოდით მაშინ ეს სანამ დაიწყებოდა ეს უბედურება, რომ არ არის ეს კაცი, ხა არც არავის დამჭერი და არც არავის დამხრეთი, ეს სხვანაირი ადამიანია და მე დაროსვილი შვილობა ქვეყანას დაანგრევთ, თორე ნუ ჯანდაბას ახლა ადამიანის სიცოცხლე სამშობლოს უნდა იყოს. ხო და ეხლა ეს ამდე კიდევ თქვი, იყო თუ არა ასე მეტი? ნუ ახლა ზოგმა იქით გაიხედა, ზოგმა ზოგი ადგა და გავიდა, გამოვიდა და ეხლა მე რა მინდა რომ თქვა, აბსოლუტურად მეთანხმები აქვს ზოგიებს გამოსვლეს, რომ ის რაც ჩაიდინეს ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ კი არ ჩაიდინეს, მაგრამ ჩაიდინეს თავიანთი ქვეყნის წინააღმდეგ. მაგრამ ერთი რამეს უნდა გითხრა. უფალი სამართლიანია, ერთი გადახედეთ ამ ხალხს რა დღეში არის. ან შვილები რა დღეში ჩაუვარდს უნდა. ძალიან ბევრს არ მინდა ეხლა თქვა. ან მე შვილა თაობაში წავა ეს ცოდვა მათი. და ისინი ვერ ხა ადამიანზე არ უნდა თქვა სუდი იქ ეხლა გასო. ყაწარა ქვეყანა ყველა ერთმანეთს ვისრობდით იმ დროს, ხო? მე არაფერი არ ისმენ და ერთადერთი სურვილი მქონდა რომ აი როგორმე ვერ მივახციეთ იმამდე რომ აი გადაგველახა ეს რუბიკონი და მე ეს იქნებოდა ყველაზე ძლიერი ქვეყანა და ყველაზე ბედნიერი სახელმწიფო. აი არ ხარ ეს. ეხლა გასაგებია რუსეთს ეს უნდა და იმას ეს შენ უნდა გინდოდეს რაღაცა და იქ ვერ დაგიდგება, მაგრამ როდესაც ამდენ ნაზირალაღავს ქვეყანას გახსოვთ ალბათ კონსტანტინე გამსახურდიას სიტყვები რომ ვერაფერი ვერ გადაარჩენს ისე ქვეყანა. მაკედონელი ვერ გიშვეჭი. ის ძენი კაცი იყო და იქიდან კი არ მოდიოდა ეს წაკითხული და ის მოდიოდა თავის ქვეყნის ისტორიის ცოდნიდან. ხო და რა ვიცი ახლა რომელი უნდა გაგზერდეს ეს ყველაფერი ალბათ მე ვისურვებდი რომ მე უამრავი მოგონება მაქვს ბატონ ზვიადთან დაკავშირებით. რა ვიცი ახლა ნუ მეტი რანდომა უნდა გამოგიცხადოს კაცს რომ აგიტიოს რეკომენდაცია საქართველოს გენერალური პროკურორის პოსტზე, ხო? ხო და მე ერთი რამე მინდა გითხრას. ერთ გადაბრუნებას თუ შეამჩნევ ჩემს ყოფას ხოვრებაში და იმასთან დაკავშირებით, ახლა ზოგი ჩემი კოლეგა იქ წავიდა, ზოგი იქ წავიდა, ზოგი იქ წავიდა, მე მისთვის არასოდეს არც არაფერი მიტყვარს იმ უნკასრეს წლებში და არც მისთვის მიღალატია. კაცურად გეუბნები და და ვიდეკი ყოველ და დღესაც დგავარ ჩემი ოჯახი. ბატონი ზვიად გამსახურდიას, იმიტომ კი არა რომ ახლა, იმიტომ რომ ჩემი შვილების და ჩემი ქვეყნის მომავალი დევს აქ. აი ხა ესა. თუ აი ხა ამას ვერ მიხვდება, ვინმე არა? ნუ არ ვიცი ახლა, ნუ
არ ვიცი, ეხლა კი არიან თავჩაკინდრულები და ეს რა ვხენით და ზოგიერთი ეხლა ხო ვამბობ პატარა ქვეყანა ვარ ჩვენ და ყველა ერთმანეთს ვისნობთ, ხო? ეს როგორ მოგვივიდა და ეს რა მოგვივიდა და ნუ ახლა გასო უფალმა გაზრდა ისინი, ალბათ, ხული, რომ მათ შვილებს აი ესე ჩაეწერება საქართველოს ამ ალბედით ისტორიაში ეს წუთები ძალიან ცუდა. Da, bașmara da așa va, pirat mitcă bara. Mama ta sodva. Ise baton mag, ise baton maja svetka din asakovelia im negoblat rom. Ise general prokuratoras mașin da poliția som gamaechina. Tota samatlianobis simkatsre. Simkatsre sota shoris, es puchistebi des sakhatso damsebi ar gaketebis ubedo rats gaketes sota shoris baton. Ne gipasu, gerasu. Ne bivedi general prokurorat 22 dekembri. ახლა რაღა უნდა მეკნები ერთ დღეს ეს დაიწეს ამათ ბომბების როლა ინტერესვე და რას გვი არ მის აბა ერთმა კაცმა თქვა ამ ქვეყანაზე ჩემი მოხმედი ხო არაფერი არ იმალება არას დაფარული ასე გაცხადდესო ხო ასე ერთი კაცი მომიყვანეთ რა უნდა მეკნა ბიჭო ეს დამყიდველი მილიცია ეს დაიგულ ერთი რამე არა აი ესე იყო მოკლედ მე არაფერი არ დამიკროია ეს რა არის ისტორია ის კი ბატონო ხო აი ობიექტური გამოძიებას ვითხოვ კი ბატონო ერთხელ ხო დადგება ეს დღე რომ რა გააკეთა ნუ დაიდოს ის რა საქმეა ეს რა საქმეა ბატონო მაგთან გოდიში ძალიან თქვა საქმეა ბატონო ვაჟა პრეზიდენტი დარჩა მარტო სამადამცავი სტრუქტურები აღარ იყვნენ იქა ფაქტობრივად რომ მიეღოთ ზომები საქმეთმული ზომები მიეღოთ ეს არის მე თქვენს ამას ბატონო არა არა პროკურატურა არ არის ძალის მიერი სტრუქტურა და სასამართლო ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო უშიშროება და სპეციალიზი რომელიც იყვნენ მოღალატეები არ მიმართ ახლა ყველა არა მაგრამ უმეტესად ბატონო ერთი წუთი მე მინდა თქვენ გვერდით მოუსმინოთ ახლა ნუ ლაპარაკობთ ამ წმინდა ადგილზე დევანდელ დღეს როდესაც ჩვენ აქ ვიმყოფებით და აქ იმყოფება კანონიერი ხელისუფლების ყველაზე მკაცრი და სამართლიანი ორგანოს ხელმძღვანელი და საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის ხელმძღვანელი საერთაშორისო სამართალზე სრული დაყრდნობით მე მინდა გავაკეთო შემდეგი განცხადება. აი ამ წმინდა ადგილზე. ბოლო ხანებში პრესაში დაჟინებით მუსივებს ერთი თემა. მიუხედავად საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს არერთგზის გაფრთხილებისა, რომ თითქოს ეგრეთ წოდებული ხარსის ხელშეკრულება არის ლეგიტიმური და ამ ხარსის ხელშეკრულებაზე დამოკიდებული არის ჩვენი რესპუბლიკური სამშობლოს მომავალი. მინდა განვაცხადო, თუ გნებავთ გავაფრთხილო ის ადამიანები, რომლებიც ამას ამბობენ, წერენ და რაც ყველაზე ცუდია, ის ადამიანები, ვინც ამას აქვეყნებენ. არავითარი ხარსის ხელშეკრულება არ ყოფილა და 2005 წლის 21 ოქტომბერს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ გააბათილა, ანუ დენონსირება გაუკეთა ამ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას, რომელზედაც დამყარებულია თანამედროვე და მომავალი მსოფლიოს ბედი. და არ შეიძლება მსოფლიოს ბედი დამოკიდებული იყოს ყალ ბარელეგიტიმურ საბუთზე. ისიც მინდა გითხრათ, ეხლა უკვე ამის თქმა საჯაროდ არის ოფიციალური განცხადების და გაფრთხილების ტოლფასი. ვინც დღეს საქართველოში ან გნებავთ სხვა ქვეყნებში აღიარებს ეგრეთ წოდებულ ყარსის ხელშეკრულებას, ის აღიარებს შულავერის მთავრობას. იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება რამდენიმე სახელმწიფომ დადო
ამიერ კავკასიის დამოუკიდებელი ქვეყნების წინააღმდეგ, სადაც იმყოფებოდა რუსეთის და თურქეთის საოკუპაციო ადმინისტრაციები. ამიტომ ამ ხელშეკრულებას არავითარი ძალა არ აქვს და ისინი, ვინც ამას უჭერენ მხარს, არიან კომუნისტური რეჟიმის საბჭოთა რუსეთის და მისი სამართალმემკვიდრის საბჭოთა კავშირის ხარის დამჭერები, ანუ საქართველოსა და ამიერკავკასიის დამოუკიდებელი სახელმწიფოების მტრები. ეს არის განცხადება და საქართველოსა და საერთაშორისო სამართლის ბევრი მუხლი არსებობს, რომელიც ადასტურებს ჩემ აქ ნათქვამს. არ შეიძლება უკანონო ხელისუფლებამ ან რამდენიმე ქვეყანამ დადოს ერთმანეთში ხელშეკრულება მესამე ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ეს არის იურიდიული აქსიომა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არავითარი ხალხის ხელშეკრულება არ არსებობს, არსებობს მხოლოდ საქართველოს რესპუბლიკის, რომელიც არის სამართალმემკვიდრე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კანონმდებლობა და ყველამ კეთილი ინებოს და დაიცვას ის ქვეყანა და იმის კანონები, რომელსაც დღევანდელი დღის რეფერენდუმზე თავის დროზე მისცა ხმა მის დამოუკიდებლობას. აი ეს იყო ჩემი განცხადება. ერთი ბოდიშვი დავაზრდი. ეს ვინც აქვეყნებს ამას ლეგიტიმაციის რა ხარისხი აქვს ამ დადგენილებას, მე თვითონაც გადა ხარს ის შეკრულებას უნდა ვიღაცა მკითხო რა, მე ვკითხე. კი ბატონო, იქნება ოფიციალურად შევეკითხე და ლეგიტიმაციის სამართლებრივად.